საქართველოში ქართველი პიანისტის ელისო ვირსალაძის მიერ დაფუძნებული მუსიკის საერთაშორისო ფესტივალი 40 წლის იუბილეს აღნიშნავს. პირველ საფესტივალო საღამოს მსმენელის წინაშე წარდგნენ ვირტუოზი მევიოლინე სვეტლინ რუსევი, პიანისტი ანდრია ლუკეზინი და ეროვნული სიმფონიური ორკესტრი არიელ ცუკერმანის დირიჟორობით. საიუბილეო ღონისძიებები თელავში 29 სექტემბრამდე გაგრძელდება და ელისო ვირსალაძის კონცერტი დასრულდება. Ფესტივალის ფარგლებში დაგეგმილია 6 კონცერტი, მასტერკლასები, საუბრები მუსიკაზე, თოჯინური თეატრი, ასე რომ ძალიან მრავალფეროვანია, როგორც ჟანრულად, ისე შემსრულებლების თვალსაზრისით, რეპერტუარის თვალსაზრისით. მე ვარ ძალიან ბედნიერი, რომ დღევანდელი კონცერტის უკვე პირველი განყოფილება იყო ისეთი საინტერესო, ისეთი სიხარულით მიღებული, ასე ვთქვათ, მსმენელისთვის, რომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ პირველი ნაბიჯი უკვე ძალიან კარგი ნაბიჯი არის გადადგმული. შესანიშნავი შესაძლებლობაა ეს ფესტივალი. ჩვენ ვცხოვრობთ მუსიკისთვის და ამ გამოცდილებისთვის. ძალიან კარგი შესაძლებლობა არის, რომ აქ ვიმყოფებ. უკვე მეორედ ვარ აქ და ეს დიდი პატივია ჩემთვის. ძალიან მწუხარ, რომ ამჯერად მე და ქალბატონი ელისო ვერ შევხვდით ერთმანეთს, თუმცა ყველაფერმა არაჩვეულებრივად ჩაიარა.